კიდევ გუშინ. დიახ, მე ყველგან ვდებდი კომენტარს, რომ შეგძლებოდით მხოლოდ თქვენ, გენდობოდით მხოლოდ თქვენ და თქვენ მე ყველაზე დიდი შორეც მომაყენეთ. მაგ ლუკა გამყრელზედაც კი ეგ პატარა კაცია. თქვენ მასთან შედარებით დიდი და მეტი პასუხისმგებლობა გაქვთ. მე თქვენ სახელზე შემოვიტანე მიხეილ კუპრაშვილის წინააღმდეგ განცხადება, საჩივარი და ეტერა იქ, რომ სწრაფად უნდა გაგეხილათ. ამას თქვენს გარეშე ხო ვერავინ ვერ გაიხილავდა. ეს ხო უკვე დანაშაულია. და თქვენ დღეს წამოსკუპული დამახვედრეთ ეს პროკურორი. ამიტომ შეგხვდებით კი არა 17 ოქტომბრამდე, ბოდიშით, იანვრამდე, მგონი შაბათი დღეა, შაბათამდე ან გადადგებით, ან არა და მე ვიწყებ უვადო შიმშილობას. შემაჩენე თუ ბიჭი ხარ. ჩემი დედაშვილობა უფრო ძლიერია. ეკა, მივმართოთ. გადადექი! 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 მე ვერ გამაჩერებ! მე გიგა ოლიას სიკვდილიც ვერ დამაშორებს! მე ჩემ შვილს გულიდან არ მოვიწყვიტავ! ვერ გამაჩერებთ! არ ჩაატარეთ ეფექტური და გამოძიება! შესაძლოა გჭირდებათ ეგ თქვენი ლუკა გამყრელიძეები, იმიტომ რომ მერე ხელის ფიჭები ხო გინდათ და მას ფეხურდე რომ რაც გაგიხარდებათ ის აკეთებინოთ, მაგრამ აქ მე ვარ, ჯერ მე უნდა გადამიაროთ, ჯერ გიგას საფლავს უნდა გადაუაროთ. არ არსებობს ადამიანი, ვიდრე მე გიგას საფლავზე გადავატარებ. არც იოცნებოთ. ვერ ჩაატარეთ ხელოვნური ნორმალური გამოძიება. გადადგები ლუკა გამყრელიძე, ან ისა კელდა. გიორგი გოლაკიძე, ან შენ, ან მე. დამეჯიბრე. ბრავო!